ესპანეთის თანამედროვე ხელოვნების საერთაშორისო გამოფენა არკო პანდემიით გამოწვეული ერთწლიანი პაუზის შემდეგ მადრიდში კვლავ ჩატარდება. საიუბილეო მე-40 გამოფენაზე 1000-ზე მეტი მხატვრის ნამუშევარია წარმოდგენილი. არკო ხელოვნების სამყაროს სირთულეებს გადმოსცემს. აქ ყველა ფორმაცი ხილავთ, აქ ნახავთ ნახატებს, ვიდეოებს, ქანდაკებებს. დამთვალიერებელი აქ ფართოდ გახელილი თვალებით უნდა მოვიდეს. განვლილი წელი მძიმე გამოდგა ხელოვნების სამყაროსთვის. საგამოფენო დარბაზები თითქმის 18 თვე იყო დაკეტილი. კორონავირუსით გამოწვეული უიმედო წლის შემდეგ არკოს გახსნით ხელოვნება კვლავ ცოცხლდება. მომავალ დღეებში არკოს 220 კერძო კოლექციონერი თუ ინსტიტუტი ეწვევა. თუმცა წელს შეზღუდული სივრცის გამო გამოფენის ორგანიზატორები იმ მხატვრებთან თუ ეროვნულ მუზეუმებთან ვერ თანამშრომლობენ, რომლებიც როგორც წესი მონაწილეთა 60% წარმოადგენენ. ამ კედლების მიღმა დამწყები მხატვრები და გალერეების წარმომადგენლები საკუთარ განვითარებაზე ზრუნავენ. მუშათა კლასის უბანი, კარაბანჩელი, 40 სტუდიით უკვე ცნობილია როგორც მადრიდის ახალი ხელოვნების უბანი. კი მარტინ ჰამფრი სტუდიაში 6 სხვა მხატვართან ერთად მუშაობს. ის კარაბანჩელში გადმოვიდა საცხოვრებლად, რადგან აქ შედარებით დაბალი ფასებია და სხვა მხატვრებთან თანამშრომლობის შესაძლებლობაც აქვს. Yo misma tuve que cancelar. Карантинის გამო დაგეგმილი გამოფენის გაუქმება მომიწია. თუმცა მეორე მხრივ პანდემიის დროს შემოქმედების მხრივ ძალიან პროდუქტიული ვიყავი. De ser como muy productiva creativamente hablando. Карабанчелში მხატვრებმა თავიანთ სტუდიებში გალერეები გახსნეს. აქ ისინი თავიანთ ნამუშევრებსაც ყიდიან. El público demanda poder asistir. საზოგადოებას ხელოვნების სტუდიებში სიარული სურს. მათ ნამუშევრების ადგილზე ნახვა და ავტორებთან საუბარი უნდათ, რომ გაიგონ თუ როგორ შეიქმნა ესა თუ ის ნამუშევარი. ეს ყველაფერი სტუდიებში მოწყობილ გალერეებს კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. Eso tiene un enorme atractivo. პანდემიის მიუხედავად ხელოვანები, გალერეებისა თუ კულტურის ინდუსტრიის წარმომადგენლები მუშაობას არ წყვეტენ.